კარმა თვითონ, ხო? ნახეთ, ორი მიდგომა არის. დასავლური, ესე ვთქვათ, ცივილიზაციის და ნუ ახსნა-გამარტების და აღმოსავლური. აღმოსავლური ეს მკაცრი მიზეზ-შედეგობრივი კავშირია, ხო? რაღაც ხდება, იმიტომ რომ წარსულში რაღაც მოხდა. ეს შედეგია იმის, რაც მოხდა, უკვე ისა მატერიალიზაცია მოხდა. აი დასავლურ ცივილიზაციას უფრო უხდება არა ფილოსოფიის დონეზე, ხო? აი ესე ჩვეულებრივი ისანი ცნობიერების დონეზე, სიტყვა ბედი ისე მოსაზრებას, რომ ბევრი რამე ხდება შემთხვევით. შემთხვევა. ამ შემთხვევის უკან დგას გაუმართლა, არ გაუმართლა. ხო, იღბლიანია, არ არის იღბლიანი და ასე შემდეგ. ანუ ეს არის შემთხვევა. თუ ეს არის დასავლური ხო გაგებით თუ ის არის კარმა.